გამარჯობა მეგობრებო, ძალიან საინტერესო რანკინგი ვიპოვე. მოდით მანამდე დავალაიქოთ, სანამ დავიწყებთ და აბა წავიდა. ვიყიდოთ მაისური თუ გადავაგდოთ? ვიყიდოთ თუ გადავაგდოთ, ვიყიდოთ თუ გადავაგდოთ, ძალიან საინტერესოა. პირადად მე ამას არ ვიყიდი, გადავაგდოთ. საინტერესოდ კი გამოიყურება, მაგრამ მე გადავაგდებ. ეს უეჭველი ვიყიდოთ, ძალიან კარგია. I love New York. ესეთი თეთრი მაისურები მიყვარს, რაღაცა წარწერებით ბევრი მაქვს და ძალიან მიყვარს. ესეც ალბათ უკვე გადავაგდოთ, იმიტომ რომ მე უკვე არა ვარ იმას აქში, რომ ესეთები ვატარო. ვაუ, ეს ძალიან მომწონს, მართლა ძალიან კარგია. და ესეთი შავი მაისურებიც მიყვარს, ყველა ფერში გამოდგება, ანუ ყველაფრის ქვეშ უფრო სწორედ. პიჯაკია, რამე შემოსაცმელია, მოკლედ ქურთუკია თუ რაც გინდა იყოს, ჯინსებსაც მოუხვდება და შავ შარვალსაც. ბევრი ლაიქები და კომენტარები მე ძალიან მომეწონა და ძალიან მეცოტავა, კიდე მინდა გაგრძელება, ამიტომ მოდი 500 ლაიქის მერე აუცილებლად გავაგრძელოთ, ძალიან მაინტერესებს დროებით.